მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს ვთამაშობთ ესე იგი CubeCraft-ის ოფიციალურ სერვერზე და ვითამაშებთ Sky Islands, ნუ მოკლედ Minecraft-ით, თუ ვიცი რომ ჩემ არხზე თავი მოგაბეზრეთ, ნუ ძალიან ბევრი Minecraft-ია და რა ვიცი, სხვა თამაშებს თითქმის ყურადღებას აღარ ვაქცევ, ეს იმიტომ რომ ნუ მოკლედ დრო არ მაქვს ხოლმე და Minecraft-ს უცბად ვიღებ, ასე რომ ნუ მოკლედ თუ Minecraft-ი დავდე, იცოდეთ რომ ნუ მოკლედ სხვავი სხვა თამაშის გადასაღებად დრო არ მქონდა, თორემ ნამდვილად ან Resident Evil-ს გადავიღებდი, ან Hello Neighbors, ან ჩეტიას. კარგი, ნუ მოკლედ. დღეს ვითამაშებთ Sky Islands-ებს, ძალიან მაგარი თამაშია, ნუ მოკლედ. Sky Wars გავს, ოღონდ სკივრები არ გვაქვს, სკივრების მაგერად გვაქვს ესე იგი lucky ბლოკები, ანუ იღბლიანი ბლოკები და ძალიან საინტერესო ხდის ეს ყველაფერი თამაშს. ნუ მოკლედ. ძალიან მალე შევალ არენაზე და დაგიბრუნდებით. მანამდე რეკლამებს დააჭირეთ, იცოდეთ. არენაზე ჩევედით, მეგობრებო, სურაღაც ორ წამში ჩავხტებით და ეგ არის. ეს lucky ბლოკი ჩემია, ჯიგარო ფიგარო. აჰა, წერა ხვი გავაძრეთ, მაისური გვაქვს, ნუ აქით ერთი lucky ბლოკი კიდევ და საჭმელი კი აქ ყველაზე ძნელად შეובה, საჭმელი დამიჯერეთ, მეგობრებო. კარგი. კიდევ სად გვაქვს lucky ბლოკები? ჯიგარო ფიგარო, ეს ვერ დაინახე, გამიშვიზევით, გაიწია. გაიცა, მე უნდა დავდგემან, ჯანდაბა. lucky-ს მახევენ, ოპა. არა, რა იყო? ოპა. აუ, სხვამა იყო, კარგი, რა მშვილდი, მე მგონი ის იყო. ფეთქებადი მშვილდი და მგონი ვიღაც გადმოვიდა? ლოლ, ასეთი რა lucky ბლოკი გატეხე. ну арс ту исе лаки აღმოჩნდა როგორც ჩანს მეგობრებო. კარგი, ზევით ავიდეთ, აქ თან ბლოკებსაც ავიღებთ, ну საჭმლის ერთეულები მაკლება, კარგა ბლომათ, მაგრამ არა უშავს, აი აქ ზევით ავთუნცულდეთ და ну მოკლედ მოიცე კაცო, სადა დავიკარგე, სიგნალია ძალიან კარგი. კარგი, აჰა, მე მგონი ამოძვერით, ზევით უნდა იყოს კიდევ ლაკი ბლოკები, ასე რომ იმიტომ ამოძვერი აქ მეგობრებო, არ გეგონოთ რომ ტყუილა უწვალობ. არ არის, მე მგონი და მართლა ტყუილად ვიწვალე. Really? კარგი, წესით უნდა ყოფილიყო, შანსი არა, აი იქ, არა. არ არის, აი წინ, სუ არ შემიმჩნევია. კარგი, აი ესე და წავედით, მოიცა საჭმელი ვჭამოთ და გადავცუნცულდეთ. აი აქთან უმოკლედ საკმაოდ ბევრი lucky ბლოკებია. და იმედი მაქვს ერთ-ერთი მაინც ამომივა რაიმე, კარგი. დროზე აი ესე გადახვდეთ მეგობრებო და უმოკლედ გავტეხოთ ეს lucky ბლოკი. სკივრი. ოპა, ხმალი ეს ბლოკები აქით, მაისური ქუდი. ეს მაისური აღარ მჭirdება სამ ბედნიეროთ და ნუ მოკლედ აქით რა გვაქვს? ოუ, ფეთქებადი ის რა ქვია, ჯანდაბა რა ქვია მაგას. ოუ, ეს მოკლად და ნუ მოკლედ ყველაფერი იმის გვექნება, რა ქვია? რკინის ყველაფერი არა, ნუ ქუდი და ფეხსაცმელი და რაღაცეები. აჰა. ქუდი გავიძროთ ეს, ჩავიცვათ. რკინის და ნუ მოკლედ დავიფაროთ, უფრო სწორედ ჩავიცვათ, არა? ეს რა არის? Spawn ship? რა თქმა უნდა, სხვა არის, ჯანდაბა. კარგი, კომპასი. და იქ ვიღაც მოთამაში, კომპასი ჩამოდოთ ახლა. და საით წავიდეთ ახლა ჩვენ? თან არ მინდა რომ ვინმე ჩამაგდოს, რავი, ის რა ქვია, მშვილდი თუ ვინმე სამოვიდო და ნუ მოკლედ არც თუ ისე გაუჭirdება ჩემი ჩაგდება. ჯიგარო, მოდი აი ამათთან გადავიდეთ, თან კიდევ აი აქით უნდა წავიდე. კარგი. როგორც ჩანს, მშვილდი არავის არ აქვს, იქით ფრინავი ვიჩი დაფრინავს, კი, ფრინავი ვიჩი დაფრინავს, ხო, მაგარია. ძალიან. კარგი. გადავიდეთ მეგობრებო, იმედი მაქვს, არ ჩავარდები, ნუ დიდი იმედი მაქვს, ნამდვილად, აჰა, ნელა და იმედი მაქვს, სასროლი რაღაც, ამას უყურე, მოდი აქით, გადმოდი. გადმოდი ჯიგარო, მოდი აქ ცხვარი დავსპავნოთ, მოკლათ ეხა ეს ცხვარი და ავიღოთ საჭმელი. ვოუ, სლაიმი გამარტყა, ჯანდაბა. სლაიმი, გაიწია ჯიგარო. პატარა სლაიმები ნახე ამათ, უყურე ერთი რა, უყურე. ანუ კვერთხი აქვს მეგობრებო იმ მოთამაშეს, რომელიც ესე იგი ეხმარება მას რომ ისროლოს სლაიმები. და ნუ მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცა, მე არა მომივიდა სამწუხაროდ lucky ბლოკებში, თორემ ნამდვილად მეც განახებდით ესე იგი აი ამ კვერთხს, ნუ წინა ვიდეოს ვინც უყურა, აუცილებლად ეცოდინება ესე იგი რა არის ეს სლაიმის კვერცხი და კვერთხი. და ასევე კიდევ სხვანაირი კვერთხებიც არის, კი, რომელიც ნამდვილად მაგარი რაღაცეებია და ნუ მოკლედ მოვიგერიოთ ეს მოთამაშე. მოდი ჯიგარო, მოდი. მოდი. სლაიმს მესვრის ეხა ისევ სლაიმს მესვრის დარწმუნებული ვარ. კარგი. მოდი აი ესე დავდგეთ აქ და ოპ, გითხარით სლაიმი მესროლა კიდევაც. ნუ მოკლედ მოკლათ ეხა ეს სლაიმები და მანამდე ის მოთამაშეები აქეთ გადმოვლენ, ვიცი. ოპა, ჯიგარო. დაბრუნდი უკანა. ამას უყურე ერთი რა, აი მშვილდი თქონია. ოუ, ჩანდაბა რა გამარტყა. ძალიან სპიდ ეფექტი მაქვს. კარგი, ეს მოკლათ.
ოპა, ჩავარდი. ჩავარდი შენი, ან მოკვდი. ოპ, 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 კან გადამიხტა. ჯანდაბა, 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 მეგობრებო, ნუ მოკლეთ ეს მოთამაშე. რა თქმა უნდა, უნდა მოკვდეს, იმიტომ რომ მეტი ამის ატანა აღარ შეიძლება და მოკალით, მეგობრებო, ძალიან კარგია. შევჭამოთ საჭმელი, ესე იგი რეგენერაცია გვჭირდება ნამდვილად, არ გავინძრევი ადგილიდან, იმიტომ რომ სიცოცხლის მომატება მჭირდება და მე მგონი აღარ მემატება. ანუ საჭმის ერთეულები თუ დამაკლდა, მე სიცოცხლე არ მომემატება, ასე რომ არ უნდა ვიარო რომ საჭმის ერთეულები, ანუ შიმშილის ერთეულები არ დამაკლდეს, მაგრამ მაინც დამაკლდა ჯანდაბა. კარგი. რა ვქნათ ახლა ჩვენ? ჩვენ რომ გადავიდეთ ახლა ცენტრში, ნამდვილად კარგი იქნება, იმიტომ რომ იქ რა თქმა უნდა ლაკი ბლოკები და რაღაცები უნდა იყოს, თუ არ გაძოვეს უკვე, კი გაუძოვიათ. კარგი. გავიდეთ აქიდან, სადღაც ენდერმენი დარბის გაბრაზებული აი აკოფილა. ოკეი, ენდერმენ დააწყნარდი. აი აი, ზევით, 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 არ შემიმჩნევია. კარგი, ეს გავტეხოთ. კარგი რამე რა. ჯანდაბა რა არის ეს? სპაიდერ სპავნერი, ობობის სპავნერი ავიღეთ, მეგობრებო, ანუ ის რა ქვია, კვერცხი, რომლის დახმარებითაც ობობებს გავაჩენთ, მაგრამ რა ჯანდაბაც მინდა წარმოდგენა არ მაქვს ობობის გაჩენას, ნამდვილად არ ვაპირებ, აი აქ შევიდეთ და ნუ მოკლედ ავცოცდეთ ზევით. თუ მოიცა ამ ფაზაზე გადავიდეთ ვაფშე. ენდერმენ შენთვის თვალებში არ შემომიხედია ნამდვილად, ასე რომ გთხო მე არ გამომეკიდო. კარგი, გადავიდეთ აქ მეგობრებო, აქიდან აი აქით და ნუ მოკლედ გავტეხოთ აი ეს ლაკი ბლოკები, რომელიც იმედი მაქვს კარგ რაღაცეებს მომცემს. ეს არ მინდოდა. რა მომცა? ნუ თოვლის გუნდა. კარგი, ამას გამოვიყენებ სხვის ჩასაგდებად. საჭმელი მინდა კიდევ, რომელიც არ მაქვს და იმედი მაქვს აი აქ ამოვა არა წერაქვი. ოუ, yes. Yes, დაიმონდის ხმალი. კარგია, კარგია მეგობრებო, ნამდვილად. და ნუ მოკლედ აი იქით, სხვათა შორის არავინ არისო იმ ბაზაზე? აი იქით არია, ნუ რამდენი მოთამაშია? აა, ერთი მოთამაშე დარჩენილა. ძალიან კარგი. სტიმზე ვიღაც მწერს, იმედი მაქვს, არ შეიმჩნევთ და ხელს არ შეგიშლით. აა, კარგი. რა ვქნათ ახლა ჩვენ? გადავიდეთ რა თქმა უნდა იმ მოთამაშესთან, მაგრამ მანამდე მოდი გადავცუნცულდეთ აი აქ გვერდზე იმეებზე, კონსოლებზე. იქნებს, იქნებდა საჭმელი ამოგვივიდეს, გაგვიმართლოს რაღაცა, შეეშალოს ლაკი ბლოკს და იქნებ საჭმელი დაგვიგდოს. კარგი, გადავდრეთ აი აქ, აი ესე და ნუ მოკლედ დროზე, სანამ ის მოთამაშე მოვიდა და ჩამაგდო. კარგი, ვიცი რომ ამ თამაშს წავაგებ ნამდვილად ბლოკები. ნუ ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ დაახლოებით ვიცი რომ წავაგებ. ფროსტი, ფროსტი. რა დამიგდო ამან? არაფერი. კარგი, ნამდვილად არ ვიცი ის რაში უნდა გამოიყენო. აი ეს ლავა გავაქროთ, აი ესე. და სადღაც აქ კიდევ უნდა იყოს ლაკი ბლოკი, ვითომ დაიცადეთ. ნუ არ არის, არ არის, მოიცა აქ სადმე, სადმე, სადმე მართლა უნდა იყოს. ეს მოვტეხოთ ამის ქვეშ. არა, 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 აქ მეტი მართლა აღარ არის, მეგობრებო, მოდი აი აქით ფაზაზე გადავალ. მე მგონი აქით ვაფშე არავინ ყოფილა, თუ იყო არ ვიცი. ნუ ლაკი ბლოკები ყოველ შემთხვევაში არ ჩანს. კარგი, აი ეს მოთამაში აი იქ დაბორიალობს და სხვათა შორის ძალიან კარგი რაღაცები აქვს, კი. ა, არ თუ ისე კარგი, დაიმონდის მხოლოდ ჩარვალი აქვს, მაგრამ მე საჭმელი არ მაქვს, საერთოდ არ მაქვს. კარგი, რამე უნდა მოვიმოქმედოთ მეგობრებო, რომ საჭმელი ვიშოვოთ, კი? ნამდვილად, ა, ქათამი დავინახეთ ჯანდაბა. დროზე, დროზე, დროზე. ა, ქათამო, არსად არ წახვიდე, მანდიყავი. ცხვარიც დავინახე, ეს 1, ეს 2, ეს 3. მოდი აქ, ეს 4 და ცხვარი. ცხვარი, yes, yes, საჭმელი ვიშოვეთ მეგობრებო, ნუ მოკლედ აი აქ დავდოთ ეს ცხრის ხორცით აქით და ნუ მოკლედ შავშამოთ ახლა. კი, ის მოთამაში აი იქ არის. დროზე, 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 ჭამე, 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 ჭამე. გავძღეთ ესე იგი მეგობრებო, რომ სიცოცხლე აგვემატოს, ასევე სირბილის უნარი რომ გქონდეს ნამდვილად და ნუ მოკლედ გავსკრავ, აი ქვევით კიდევ ერთი ქათამია. მოკვდი, ყოდა ეგრე. შავჭამოთ. აჰა. აუ, ერთიც რომ მქონოდა სიცოცხლესაც მოვიმატებდი. ოპ, ქათმის ხმა ისმის. სადა ხარ? ძიბა, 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 სადა ხარ ქათამო? მოდი, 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 ძიბა, ძიბა, ძიბა. მოიცა, მოიცა, მოიცა. ოპა. yes. კარგი. ქათამი გამოვიძახე, ესე რომ თქვათ მეგობრებო. კარგი, ეხა გადავიდეთ იმ მოთამაშესთან, რომელიც აიკით ბაზაზე გაცუნცულდა, როგორც წეგან დავინახეთ. და ნუ მოკლედ სადარი, ნუ აქით არ ჩანს ჯერჯერობით, რაც ძალიან კარგია. ნუ მოკლედ აი ესე გავიქეცით ენდერმენთან ჭიდაობას, ნამდვილად არ ვაპირებ. კაი. ეხლა რო გადავიდ, როგორ გადავიდე მე იქით ბაზაზე? შიტ. შიტ, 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 შიტ. აჰა, აი ესენი. და ნუ მოკლედ აქიდან აქ რო გადავიდე, ნუ რომოვასტრო გადასვლა, იმედი მაქვს ის რამეს არ გამარტავს. კარგი. აი ესენ ნენელა ვცადოთ, ნელ, ნელა, ნე. დამინახა. კარგი.
მაინც ვცადოთ აი ესე 2-2-ად დავალაგებ 2-2-ად და ანუ მოკლედ იმედი მაქვს ვერ მოახერხებს ჩემ ჩაგდებას თუ რამე აქვს საერთოდ სასროლი გამოსაყენებელი კაი ეხა აქით აი ესე და ანუ მოკლედ აქიდან ჯერ ვერ მიწვდები იქით კარგი აი ესე აქიდანაც ესე გამოვაშენოთ, ნუ დაცვასავით მეგობრებო და დროზე აჰა, ეგ არის, გადავედით მეგობრებო და ერთად ერთი რაც დაგვჩენია, ნუ მოკლედ მივიდეთ აი ამ მოთამაშესთან და გავლახოთ. კარგი. ჯიგარო ფიგარო, მოდი აქა, კარაული. მოდი. ოუ, ვერ დამინახა, მოდი, მოკტი, სანამ მე შენ მომკლავ, მე უნდა მოკლავ, მოდი. აა, გაიქცა ეს ნაგავი. ო, golden apple, მეგობრებო და ნუ მოკლეთ რამენაირად უნდა მოკლათ. მიდი, გთხოვ, სანამ მოკვდი, აა, ჯანდაბა. Fuck. აუ, ვაფშე აქ 1-10 პევებია მგონი, ხო? აა. კარგი. ნუ მოკლედ მეგობრებო, არც თუ ისე ცუდი თამაში იყო, ბოლოს თუ არ ჩავთვლით, როგორც ყოველთვის ცუდად ვამთავრებ ხოლმე, რატომღაც მეგონა რომ შემეძლო ესე იგი ჩაულებრივად სტრაფ-სტრაფად მერტყა და ადვილად მომეკლა, რაც ვერ მოახერხე. ნუ მოკლედ მეორე რაუნდს დავიწყებ ძალიან მალე. იმედი მაქვს რომ ესე აღარ ვითამაშებ და ნუ მოკლედ ძალიან მალე დაგიბრუნდებით. მეორე რაუნდიც დავიწყეთ მეგობრებო და ჯანდაბა ლაკი ბლოკი დამასტრეს. ამასაც მასტრებენ, კარგი რა. აჰა, ეს წერა ქვი ხო ავიღე, ხო დაგასწარით. აჰა, კაი, მოდი ეს მოკლათ, მოკალით. კარგი, ეს ლაკი ბლოკი ვნახოთ რა მოგვივა. ბლოკები ძალიან კარგია. აქით ლაკი ბლოკები, ნუ მოკლედ თიმში ძალიან ბევრი ვართ და როგორც ხედავთ, ლაკი ბლოკები დასტრებაზია, აქ ძალიან მაგარი რაღაც უნდა გაჩნდეს. აი, დრაკონის კვერთხი მეგობრებო, ძალიან მაგარი რაღაცა. მოდი ეხა ეს გავტეხოთ. ბლოკები ეს გავტეხოთ და ჯანდაბა. არა, მოკვდი, აქიდან გავძვრეთ. დროზე, ნუ მოკლედ ზომთან გავჭდი. ეხა მე ხიდამეცა ძალიან მაგარი იღბალი მაქვს რა. ოპა, კიდევ რაღაცა. დაიმონდის ხმალი. ნუ ამ შემთხვევაში ნამდვილად კარგი იღბალი გამოდგა, იღბალი გვაქვს. კარგი, გავიდეთ აქიდან და ნუ მოკლედ ბლოკები საკმარისად მაქვს, რომ ცენტრში გადასვლა მოახერხო, ალბათ ამას თუ გავტეხავ, შემდეგ აქ ჩავდებ, გადავიტან აქ, მერე ამასაც გავტეხავ, ამასაც გადავაქცევ აი ესე და ნუ მოკლედ კიდევ თუ არის სადმე? არა, მეტი აღარსად არ არის, მერე აქ თუ მივალ და გავაკეთებ ესე იგი ოქროს მაისურს და შარვალს და ფეხსაცმელი აღარ გამომდის, ნუ არ იქნება ურიგო, ნამდვილად. მოდი აი ესე გავიხადოთ ეს და ძალიან კარგი, შეიარაღებაც კარგი გვაქვს, კი? და არმორიც საკმაოდ კარგია. ნუ მოკლედ ერთადერთი რაც დაგვჩენია, გავსკროთ ცენტრისაკენ აი ამისი ამ ბლოკების დახმარებით, აი ესე გადავიდეთ უცბად, ვიღაცა ჩავარდა ნუფჩი, კი? დიდი ალბათობით თვითონ ჩავარდა, კი? სხვა ვერ ჩააგდებ და აჰა, ცენტრშიც ვართ უკვე მეგობრებო და ნუ მოკლედ თავისუფლად გავტეხავთ აქ ლაკი ბლოკებს, აი ესე უაზრო ნივთები ამოგვივა. აჰა, როგორც გითხარით, აი ესეთი უაზრო ნივთები ამოკვივა და ნუ მოკლედ რამეში უნდა გამოიყენოთ ნამდვილად. აჰა, hot potato ძალიან მაგარია, დაიცა ეს აქ დავდოთ. ოპ, აქ არა, აი აქ. კარგი. დროზე წყალი, ჯანდაბა. გავაქროთ წყალი და ნუ მოკლედ ფეთქებადი ჯანდაბა, მოკალით და რაღაცა ავიღე. კარგი. ოუ. აი ეს მეზიზღება, რატო არსებობს ესეთი ლაკი ბლოკი? კარგი, ანუ გარშემო შუშები რჩება და ჩდება, უბრალოდ რჩება არა. აჰა, მშვილდიც გვაქვს, ძალიან მაგარია. აი აქ დავდოთ და ოპ, ფეთქდება. კაი. რა გვინდა ეხა ჩვენ? მხოლოდ გვინდა, მოდი ვინმეს ბაზაზე შევაგდოთ hot potato, იგივე ცხელი კარტოფილი მეგობრებო, რა ძალიან მაგარი რაღაცაა. აი იმ ადამიანს შევუგდებ ეხა, აი იქით ვისროლოთ და მიდი. ბემ, აა, ფეთქდა, მაგრამ ცოტა შორს ახლოს მოგივიდა მეგობრებო, ვიღაცა გვესვრის, საიდან გვესვრის, წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ ნუ მოკლედ ვერაფერს ვერ დაგვაკლებს. ლაკი ბლოკები თითქმის აღარ დარჩა, ჩემი არემა გაძოვეს. კარგი. მოდი ხა აი ეს ლაკი ბლოკები ვნახოთ. ოპა, მაგარი რაღაცაა და რა არის ეს? შილდი, ნამდვილად მაგარი რაღაცაა. კარგი, აი ესე და ნუ მოკლედ აი ესე. კარგი, დავალაგოთ ყველაფერი ლამაზად. კიდევ ერთი hot potato. Okay bro. კარგი, მოდი ხა აი ამათ ვესროლოთ. კი, მოდი ვესროლოთ. დაიჭი.
ფუშენი, ცუდად ვისროლე. არა, არ თუ ისე ცუდად, მაგრამ მაინც ცუდად იყო, იქამდე ვერ მივახციე, სადაც მინდოდა. კარგი. Ну, მოკლედ. მოიცადეთ მიკროფონი გავასწორო. აი ესე. და წავედით, საწავიდეთ. Ну, მოკლედ, არ ვიცი, საწავიდეთ. Арц ერთ ბაზას არა აქვს ცენტრში გადაყვანილი გზა და მე მგონი არც აპირებს. Ну, მოკლედ, აი ესე. ჯიგარო. ფიგარო. კარგი. საჭმელი მინდა. ვოუ, შემოხედე, მე მაპატიე რომ შემოხედე და ნუ მოკლედ დამერხა, ჯანდაბა, არ მომკლა, თხო, ჯანდაბა. კარგი. შემთხვევით ჩაგხედე, კაი ადამიანო თვალებში და ესე უნდა, ხო? კაი, შენახოთ, აი ეს იყო, ხო? აუ, რა გამიკეთა, კარგი რა, ნახერები დამაყრევინა. კაი, ნუ მოკლედ, მეგობრებო, კიდევ ერთ რაუნდს ვითამაშებ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით, ესე იგი მესამე რაუნდს რომ ჩავთავ. მესამე რაუნდიც დავიწყეთ, მეგობრებო, სამ წამში ჩავხტებით ჩვენს ბაზაზე და დღეს მართ რა არ მიმართლებს, ძალიან ცუდად ვთამაშობ, მაგრამ რა ვქნათ, მაინც უნდა ვითამაშოთ. იმიტომ რომ თქვენ გინდათ ასე. კარგი, ზაღლი ყავს უკვე, ზაღლო დაჯექი ადექი. კარგი, ავიდეთ ზევით, ვნახოთ ზევით რეები გვაქვს, აქაც ერთი ლაკი ბლოკი, იმედი მაქვს ლაკი იქნება. კი, ოუ, ფეთქებადი მშვილდი, ანუ სადაც ის არს გავარტყავთ, რომ მოკლედ იმ ადგილზე აფეთქდება, ესე რომ ვთქვათ. და ძალიან მაგარია სხვათაშორის, ნუ მოკლედ აქეთ კიდევ ერთი ის უნდა გქონდეს ლაკი ბლოკი, როგორც ვიცი. კი, ერთი ლაკი ბლოკი აქედანაც ავიღოთ. ჰოთ პოტეიტო, ძალიან მაგარია. ნუ მოკლედ თამაში დავამოღა მე უკვე, ნიუტებიც ვიცი უკვე რა ქვია და ასე შემდეგ ყველაფერი. ნუ კი, დავამოღა მე. კი, და ერთადერთი რაც არ მაქვს ის არის რომ არ მაქვს რა ქვია იმას ჯანდაბა. ფუ, ხმალი და წესით ეხა ცენტრში მაინც უნდა მოვიდეს ხმალი, თორემ გავაფრენ. ჯანდაბა. გადი. წადი, ჩახტი. აჰა, ეგ არის. მოდი ესეც გავალო. არა, ხმალი მინდა, ხმალი ჯიგარო. ხმალი შენი. კაი, გავიჭედე სადღაცას. კაი. ჯერ ხმალს სანამ არ უშოვი, არაფერი არ მჭირდება. ეს რა გვაქვს? ოპა, yes, მეგობრებო, ხმალიც გვაქვს და ნუ მოკლედ წავედით, აქეთ ვინები არიან. ნუ მოკლედ, hot potato გვაქვს, ასევე speed-ის ფოუჟენი გვაქვს. აი ესე შენ ჯიგარო და ნუ მოკლედ გადავარდი? არა, არ გადავარდა. კარგი, ამის დახმარებით შეგვიძლია მოთამაშეები გადავყაროთ. აჰა, კარგად იყავი. არა, ენდერფიალი ისროლა სადღაცას და არა, მოკვდა მაინც. მაინც მოკვდა, მეგობრებო, რაც ძალიან კარგია, ენდერფიალები მე დამჩა. ვაიმე, ჩავხედე თვალებში? არა, არ ჩამიხედია. ენდერმენს აღარ ჩავხედავ, შანსი არ არის. კარგი, მივიდეთ ცენტრში და ნუ ცენტრში რა თქმა უნდა კარგი რაღაცები უნდა მოგვივიდეს. საჭმელი თუ იქნებოდა, არ იქნება, ორიგო, ნამდვილად. საჭმელი. მოდი. აი, მოკვდი. გავიხეცით. ენდერფიალი ვისროლოთ, აი იქ. დროზე, დაეცი. ჩანდაბა, მეგობრებო, ნუ მოკლედ, დღეს არ გვიმართლებს. გავქნათ. რავი, ეს ვიდეო აქ დასრულდება, იმედი მაქვს მოგეწონათ, იხალისეთ. ნუ, არც თუ ისე კარგი თამაში გამოვიდა, მაგრამ არა უშავს, მეგობრებო, რაც თავარია. სახალისო იყო, საინტერესო იყო და ნუ მოკლედ ეს ვიდეო ამით დასრულებულია. ვისაც მოგეწონათ, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და ვისაც არ დაგეზარებათ, ასევე შეგიძლიათ გააზიაროთ. ახლებმა კიდევ გამოიწერეთ არხი, რომ ნუ მოკლედ ესეთი ვიდეოები აღარ გადავიღო. ნუ მოკლედ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად.